Საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები კი წერევანის კომპაქტურ დასახლებაში მცხოვრები ძვლებით გადაადგილებულ პირებს სტუმრობდნენ. Მათ 5 წლის წინ განვითარებული მოვლენები გაიხსენეს და მოსახლეობის პრობლემებს პირადად გაეცნენ. Წერევანში ჩასახლებულები აცხადებენ, რომ მათთვის დასაქმება ამ დრომდე გადაუჭრელ პრობლემად რჩება. Ისინი ხელისუფლებას კომუნალურ გადასახადებზე ტარიფის შემცირებასაც თხოვენ. Ძალიან მწუხარო დღეს ამ ადამიანებს მეტი ყურადღება ჭირდებათ, მეტი ყურადღება სითხოვენ, მეტ დახმარებას სითხოვენ და ეს ყველაფერი ჯერჯერობით იმგვარი არ არის. Და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი მთავარი საზრუნავი დღეს ერთ-ერთი მთავარი ჩვენი ქვეყნის გათავისუფლება, დეოკუპაცია და აი ამ ადამიანებისთვის თავიანთი ღირსების და თავიანთი უფლების დაბრუნება გახლავს. Არ ვივიწყებთ იმ რეალობას, რაც მოყვა აგრესიას, იმ ოკუპაციის ფაქტს, იმ ადამიანებთან, ვინც პირველ რიგში განიცადა ეს ყველაფერი თავის პირად ცხოვრებაზე, თავის ოჯახებზე მოახდინა მან საკმაოდ ძიმე გავლენა. მოგიხსნან აი ეს პრობლემები, რა ძირითადი პრობლემა. დევნილობის გაორმაგება ყველაზე ძირითადი პრობლემა ჩვენთვის, დენისა და გაზის გაუქმება, რასაც დაგვპირდნენ და პლუს კიდე უმუშევრობა და საკმაოდ ოჯახიდან ერთი ადამიანი მაინც.